საქართველოს პრემიერ-მინისტრის სამუშაო ვიზიტი ბრიუსელში მთავრობის მეთაური მონაწილეობას მიიღებს ევროკომისიის მიერ ორგანიზებულ ფორუმში გლობალური კარიბჭის ფორუმი 2023. პრემიერი მთავარი მომხსენებელი იქნება ფორუმის ფარგლებში გამართულ სამუშაო პანელზე სატრანსპორტო დერეფნები. ასევე გამართება ორმხრივი შეხვედრები. გლობალური კარიბჭი არის ევროპული სტრატეგია, რომელიც მიზნად ისახავს უსაფრთხო კავშირების გაუმჯობესებას ციფრულ, ენერგეტიკულ და სატრანსპორტო სექტორებში, ასევე ჯანდაცვის განათლებისა და კვლევის სისტემების გაძლიერებას მთელ მსოფლიოში. Globalul Caribgea este un robot evrocaușir, s-a dat misiunea pentru pneapsise, finanțul de gantarebis institutul, pentru a te mohte, pentru sectorul mobilizat, pentru investiții, pentru transformațiile, gavlenis, pentru camusa renevat. Forum și monetele, pentru misiunea rebat, s-a cartos premierii, eurocomisii, președinte, Ursula von der Leyen, mamițuia. Eurocomisii, președinte, Calbotoni, Ursula von der Leyen, smoțuit, s-a cartos premier-ministri, monetele, obasmire, forum și s-a cartos debit, globalul Caribgea. Romelic მთავარ თემატიკას, რა თქმა უნდა, წარმოადგენს დაკავშირებადობა და მასთან დაკავშირებული საკითხები. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი გახლავთ მთავარი მომხსენებელი, ეგრეთ წოდებული keynote speaker-ი პანელზე, რომელიც დაკავშირებული იქნება სატრანსპორტო დერეფნებთან. Აღნიშნულ პანელზე ასევე მონაწილეობას მიიღებს ევროკომისიის ტრანსპორტის ევროკომისარი, ისევე როგორც ევროკომისიის გაფართოების და სამეზობლო საკითხების ევროკომისარი. Ფიქრობ, რომ თვითონ ის ფაქტი, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი არის ერთ-ერთი მთავარი მომხსენებელი ფორუმის ფარგლებში, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმ როლს და მნიშვნელობას, რაც საქართველოს გააჩნია ევროპისთვის, ევროკავშირისთვის.